მოგესალმოთ play game-ის სხვათა შორის. ვაგზელებ კრამენ მანურის გადაღებას ნაწილი რიგით მესამე, ხო? რომის. ოა, ბაი შვილი ვიყოს ეს რაკენ ანახე. ოო. ბიჯო. ვაგ ჯები. იჰოტებ, იმოტებ. კაღოს ბაბუგუში. აუ რა кай იყო то. ხო მაგარი იყო ადგა. так. ვაი. მოიც ეს ანუ აქ ტო ახელ მოიცეთ. ამას ვერავიდე. იქამდე უნდა მივიტანო. ვაფშე ეს ფახები რა იყო და გადავიდა და გადავიდა. აუ რავი აბა ნახოთ. არა თო არა აშება. იმენა აშება თო. არა თო აშება. აშება. ვახ და კარგი გველშებით ამიტომ ა ე აი ეს თუ აქ დავამაგრე სადმე ა მოიცად ეხლა უკნა შენ აქ დროზე поняла чум აქ ვერ აი ე ხო შვება უყურე აი აი. ოვა, ესეც კენი, ამას ვიზამ სადმე? აი, აქ შვება, კიდე ვაშინ. ვაშინ, ვაშინ. იმოდებ. და დას. აქ ვიზამ. აქაც ვიზამ, ესაც. აი, ხო. ბაზარი არა. ასე წავიდეთ იქით გავალთ ბაბურა მის ვიზამ თუ. იმოდე ვიჟილი. აკ, ეს ხედა ასე და გარნიშნო ესე. სად რა დაფერდე? ვახ, ჩემი. აკ ეს აღარ იღება. ვახ, აი ხა უკვე უნდა დაფიქრდეთ ცოტა. ხმაშენ. დაგენ ой так მოვინახულო რა ხდება ჯერ არ ყოფილვარ ჩაკეტილ ეს რა არის this photograph shows in elaborate scale model of a grand mean manor with many rooms and tiny fortune fin de აი ნამა გაგაზვე შენ ოდ ნაუ პკივა შავი ალბორო ის უნდა ეს ზაჟგალო მოიც ამან და არ მინდა რა ხმა ბიჭო ა დაგენ არა ვეშვებით რა რაღაცას ვაბშე იქ მივიდე ერთი წამ იქ ბოლომდე არ მისულვარ ძირიშენ ხა ჩავიდე იგნებდა რა ხდება იქ კანიონია გაშლილი ეს რა არის? A not photograph date 1977. დაგინდა სტოვრად. ვერა ვიცი. ხო, აქ რაღაც უნდა ვქნა, ვიცი, მივხტი რომ. იმას. ამას რომ მიადგა პირველ ვაფს ყველაზე. კარგი. ხავ დამეფარო თქვენ ცოტა რა მით ა? არა? აა, კაი. ამას რატო ვეღარ ვიგებე? აღარ იგებს. ანუ ეს ასე ეგრე უნდა იყოს. არა. არა, აშკარად არა. კაი, მაგას მია კიდე გადი ვაფშე მაგას. არა, მია. ვერ გავდივარ. აი შუე. აი აქ ყურე. საიტა. მე ეს ამ აქ შეიძლება მივადგა რა მე? არა. აქ ვერაფერს ვიმ მაშინ. იმოთ აქ ეგ შევახდე არა ის აგე კარგად ხედავ ეხათ ბიჭო. აუ რაღაც სხვა უნდა მოვიგონო უეჭუველი. შენი მაუსი გადააგდი ჯერ ესეთით რა.
და მეორე სეტიც კიდე. აი ხე რა rato არღებულობ, ამასაც ვერ ღებულობ ნახე რა. Beats does everything. მოცა წეგან ეს ქონდა მიდგმული? ვა ხო არ, ო მოიცა, ო. მივად. აა, ტურინ, ტუინ, ტუინ, გაიგე. აი! ევიჯო. შენ ხა, ჩუმა თორ მიდა. წავედით, მოიცა, სად მივდივარ შენ? აუ, აქეთ მივდივარ, ჩავდივარ ქვევით. ბჭა, ტვინი როალ გონეს, ვაი, ვერიცა, მოიცა. აი, გაიღო, ე, უყურე. რა შვება, ე. არ გათიშო, შეხვარუბია. მაგამო აი ეე პაპუ ეს ადგილი მეცნობა რაღაცე აა აქ ერთი და იგივე ოთახებია აა უი მე რაღაც ვიშოვა ვაიმე ვაიმე იბოთებ იბოთებ არა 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 რატო ესხმები რა გინდა რა გინდა რა გინდა რა გინდა რა გინდა რატო ვერ ვიღი ბაი ამას? ბლიათ. კაი. ეხა რა უქნაე? აა, აქეთ უნდა წავიდეთ? ვარა, ის და რამი მინდა. ვარი ხე, აი, მოიცა იმ ხოდებ. აა, fear if arpen mind it, კაი. კაი. ბაზარი არ არის. ქე ბრამი მოუძებნოთ, აა, ვითო ამნეზია. ეს რა? აა! ვა, შენი დედა. გული გადამიქანდა დარარო ეს რა არის სხვადასხვა ბებოებია ფერები სხვადასხვა აი ამის გამოყენება რა შეიძლება აი ა ფუ როგორ უნდა ვისროლო დამავით ვერ გავიგედო. რა ჯუ, აჰა. ეს ვაფშე უნდა ვიპოვო ესენი. აი, ერთი აქ ჩა. უი. ედა. ო мама მოა. გაჩვიდო. არ მინდა. ეს რა არის? The book is opened. არა, რატო მოძრა? უჰ. ვაი. ვიღაც მიდის. ე, აუტლასტია, ე. რა ხდება, ბინებია? უკროს ყერებიანი კაცები არია? ეს ე უყურე ბაბუ, აი. ეს გაიჩიდა, ე. ა, გასკდა? შუ? მორჩა? აი ეს რა არის ხ? აი ხ რა ჯანდაბა ეს? აი რა, ვა, ვიშოვე. აი ეს ვიშოვე ხა იქ გაუკეთებ რა. აი ეს ვიშოვე, აბა. ოი, ბაი, ვილი მე. ეს გავასარი. დავა, დავა, იბი. ვახ შენი. აუ, ეხარა უკნა. აა, ეს. აა, გაკეთება კა. აქ არის ადმე? სად გაუშვი ეხა ჩემ? ბლიად, ეხარა უკნა. შტომნე ძელა ნუჟნანა და. აუ, უკვე მეშინია თამაში. ა, რა? ვაი, ძუ, ვახ, ვახ, მოიცი, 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 კაცი, კაცი. მოი ტელეფონი ამოვიღო. დიხანი ვიკეთე, ის არ ვიცი. და ჯიჯუპი. ვა, რაღაც ჭრილი გავხსენი. აბა.
Ara zma, spasiba to. Va, ay ay, globus. Va, va sheni. Ra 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 ra. A, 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 u. А, бичо молдивача. Как с ниша за бля. Срад, а? Товарек глобуси я вил. Глобуси. Рато вер вигеф амис. Ау, ეს რაში მაინტერესებს გლობუსი მიგანა. ვა, აუ, აх, ჩემი რასაშიში იყო, ბიჭო. აქ რა ხდება? მოიცა შეიძლება. დაკა, ვიარ აჯდება რასო. Yes, კიდე ერთი ბიშო. რა? А. Როგორ? რაღაც. აუ, რაღაცა უნდა, კაი, ეს ჩავაგდი, შემდეგ რომელია? ეი, რა ხდება ეს? სისხლი ვისლებ. დები. მერე საწავიდე, სადა? აა, ვეღარ ღებულო. ოჩავყარე უკვე რა გაუნდა. Yes, და ეხა ეს. მიდი, კენ, გეხვეწები. Yes. ჩავხდე არა ის კიდე. ვეღარ ჩამოკრავ. სად მიდივარ არც კი ვიცი. Всё, კენი, კარი გავაღე. ბიჭო, რა მოსკი ვარ, ჩი მოსკი. ჩვენ ჩუმათო ფაქი გიტარ. აე! შირო. სირი ხარ, ტირი. წეღან ის რაღაც შევაგდი, გადავაგდი. ვა, ეხ სადაგ მოვჩდიტო? რა ხდება? სადა რა? ვაის რა არის? რა кайია? ე მოძრაობს ყველაფერი, ბიჭო. ტო. ტკივა, ტკივა გამიშველი. აა! ზირო. რა გვეცქია ეს მომაშორეთი? რა კიდათ, ჩემი? აх, ვერაფერს ვერ ვიგებ, რა არის, ბიჭო, რა? ნან ეგას საწავიდე, აი აი აქ მომწავე. ხოდა რა ხდება მის მე? ბიჭო, ავტობუსავდივა რა. ხოდა. ტიპი იყო რა ერთი, ხოდა. აქ რა გინდაო რა? პრიკი აქ რა გინდაო ჩემი? ხედავ თემური. ორა ახალა სა ოპერია ვავა სული ვაჟ მაგარი დარხეული მაგ გამოვარდებიან ეს ბიჭი მოს აა აა სატავ სატა რაფერ რა აა უდუ რაღა აა მომდევს ამის მოვედი დია აა გვერ შემოყვალ აა შლუხა აი აქ მოგტი მე ვახ ჩემი დროს კრავენ მიდი კრავენ. Yes, ეგ არის. აა, იწვის ყველაფერი.
ეს დასასრულისკენ მივდივარ თქვენი. კრავენ გაიქეცი. კრავე ბუხარი. კრავენს მანური ქვია ბიჭო და მაგიტო. ხა საწავიდე. ვა, საგავიჩიტე ნახე. Get out. Get out of here. მოიცა. მეტი კრავენ. ჩაიძი დროზე, ბლიად. ია. დაბირა. დახტე, დახტე, ბახტე, პაპა, პატე, პაო. იეპეო. შენი დედას ეხა იცოდე? ეხა შეგაგინებ. ეხა შეგაგინებ შენ. ვიკეტე შენ. რა მესვის? აი შეხედე ეს მიშველის, აი. აი შველის ხო. არა! აი. აი ხა დედას იცოდე. შენ სიროზე. აა, აი, აი. შეისრუტა შიგნით. აა, აი, ბაბუ, როგორ ხდება თუნდაც ყველაფერი. ვახ. დროს. მიდი, გაიქეცი კრავენ. კრავენ, მოტყდი. კრავენ, მიდი. აა, ჩემი. და ვახ. ხდება ბეთა მიწაზე, ტო. ხდება, ტო. სადღაიდა ხმა სადღი დახილი შობილი შობელს უარს ეთქოდა სადავდივა ჩემი დედას ვიცავა რა ადგილებია ვაფშე და მე გადავხდე ხა ოპა რა წიგნები თუ დავია რა არის ეს ბიჭო უყურეთ ე სადავდივა ხა აი აქაც გამოვედი yes გონი გავალე აუ რა გაჭედა ვა რა ბაგარია ზეტო 20 ჩკები რა მო დი აი ვიცი ხა როგორც უნდა მოვიცი რა მოიცა მალე გაიქეთ მალე მოიცა რა გაიქცეს ეს მალე თორე დავაგე მალე მიდი კრავენ გაიქეთ ვითო ბოლოს იგივია ვინა მოასწრო სიგი რა მესური მაგარი ფხა დაიდი ფხა დაკეტილია ყველაფერი გარშემო ა მოდია ე რა ვქენი ე რაღაც ვქენი ვა აი რა უნდა მეთქო ამით შევიწომე ვაშ ეხა რა უნდა ვქნა ოო რაჯან დაბა უნდა ვქნა ეს თქვილა ეს აი ცოტას და მოუკლავ ეს აბა ცოტას და მოუკლავ ოიზა რას ბაგდებ ო მოწიე Yes, აი, yes. კენი, აი მოსკი ვარ, მოსკი, ტაში დამიგრეს.
აა შავი ხრელი გავაკეთ. ე შეიტრია. და შეიტრია შავ ხრელში. შავი ხრელი, მაგრამ მე ვასება შუში იქ დავტა. და პა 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 მაგდოს კი ვაი ხა პა პა პა. ეს ერთ მოხდა და მოხდა კრავეს და მოხდა. ამდენია რა ბოლოს მაინც მოხდა. ჩიგახტი ჯოჯოხეთის მონა. ვა, სადვა. სისხლი. მეტლა, ა? თავები. უფრო მეტი თავი? ფეხით. ხერხი. გამოვედი. გამოედი. ვაიმე, ბიჭო, ისა ვარ გამხდარი, აქ ოქროს ყერებიანი კაცი. ეხლა გაკავდება. ოპა. ვა, რა საშინელება იყო, ბიჭო, აშელება, აშელება. აი. აა, შო დავთავთ. ეს ყოდა ეს. ვითამაშე რაღაც 3 მინუტი გადავიდი რაღაც. შენ ჩახუდება მინდა უწერენაკი რა. აი, ბაზარია. აი, ხო. ო, ჩემი იგეც უნდა. უი, ხო, გემშვიდობით ხალხო რა, აი დავასრულე კრავენ მანონის გადაგება. აა, საერთოდ ძალიან საინტერესო თამაში ყო. დამეთანხმებია ჩემი კოლეგები, ხო? არა, ხო, რა ფილოსოფია ხარ. მაგრამ პროსა არღის დროის დაკარგვა რა, მამე. როცა თუ გეუბნოთ იჯდე და რაღაცა ქნა კრავენ მანორი ვითამაში და ეგ არის. ხო, რა ხო რა საშიში არის რაღაც კონჩი, ცოტა. მაგრამ ერთად სლენდერს და იმას ვერ გაუტოლდება რა თქმა უნდა. გემშვიდობებით, აბა და კარგად იყავით. მომავალ შეხვედრამდე.